მთელი დღე გვაქვს თითქმის სწავლების პროცესი. კი იღლები, ამიტომ რომ ჩართვებია დაახლოებით პირველ საათამდე, მერე ვემზადებით მეორე დღისთვის და დრო იმის რომ 10-საათზე უკვე იძინებენ. დრო იმის რომ რაღაც ასეთ რამეებზე ვიფიქროთ. Არაფერს არ ულამაზებ მე ბავშვებს, არ ვეუბნები რაღაცა არ მიყვარს, არც ამ შემთხვევაში და არც სხვა შემთხვევაში, იმიტომ რომ ხვალდა ზეგ რომ მოგვიწევს რეალობასთან შეჯახება, ეს არ იყოს მათთვის მტკივნეული. აი, იციან ზუსტად რა არის, როგორ არის. Ამ საინფორმაციოებს არ ვთავთ, გვიან მარტო 9 საათიანს უყურებთ, იმიტომ რომ ძირითადად ინტერნეტით ვიგებთ რაღაც სიახლეებს და მთელი დღე არ გადართულები ვარ სწავლაზე, ხატვაზე, ცეკვაზე, ჩავრთავთ ხოლმე ტელევიზორს და ცეკვავთ. Ყველა არა, მაგრამ ბავშვები, არა, როცა მე და ჩემი მეუღლეს საუბრობთ რაღაც შემთხვევებზე, ჩვენ ახლობლების შემთხვევებს როცა ლაპარაკობთ, აი უფროს ბიჭი გვეკითხება, ის უფრო მეტად, იმიტომ რომ ის უფრო ხვდება რამდენად სერიოზული ხა. ამ პატარებთან ვიღაცა დაიღუპა, ვიღაცას ძიმე ფორმებში ჰქონდა, ამას არც ხმამაღლ არ საუბრობთ, უბრალოდ ჩვენთვის საუბრობთ ხოლმე. Იმას უფრო მეტად მეაქვს გულთან ეს ამბები, რომ ვიღაცას ძიმე ფორმაში ჰქონდა და უკვე ხვდება ამ ინფორმაციას, გაჟღერებული ინფორმაციას, რომ დაიღუპა 15, 34, 45 და ასე შემდეგ. ამას უფრო. თუმცა იმანაც იცის, რომ ხა იმ დღეს ვუხსნით, რომ ჩვეულებრივი ვირუსული ინფექცია და ნებისმიერი ვირუსული ინფექცია შეიძლება გამოიწვიოს გართულება, რამაც შეიძლება ადამიანის სიკვდილით დადგეს ამ შემთხვევაში, რა, ანუ გართულების შემთხვევაში. და გოგოებთან, პატარებთან არ მიმაჩნია საჭიროთ, რომ 5 წლის ბავშვს დაუჯდე და თუ დასვავს კითხოს, უნდა უპასუხო. შეულამაზებლად უნდა უხსნა ეს რა არის, თუმცა იმ სიკვდილიანობაზე, იმ დაძაბულ ფონზე არ უნდა ილაპარაკო.